ამ წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზის შედეგი, რომ ორნიშნა მაჩვენებელზე გავა, საქართველოს მთავრობის თავმჯდომარემ გუშინ კიდევ ერთხელ გაიმეორა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, 2022 წელს საგარეო ვალი მთლიანში და პროდუქტთან შედარებით 60%-დან 51.1%-ამდე შემცირდება. პრემიერის თქმით, წლის ბოლომდე საქართველოს ეკონომიკური ზრდა იქნება ორნიშნა, რამაც საშუალება მისცა მთავრობას, რომ ბიუჯეტი 1.310 მილიარდ ლარით გაზრდილიყო. საქსტატის წინასწარი მონაცემებით კი 2021 წლის ოქტომბერში საქართველოს ეკონომიკა წინათვის მსგავსად წლიურად 6.19%-ით არის გაზრდილი. ამასთან რეალური მთლიანში და პროდუქტი 2.7%-ით გაიზარდა 2019 წლის ოქტომბერთან შედარებით. რას გვეუბნება ეკონომიკური ზრდის განახლებული მაჩვენებლები? ნევა ბოჭორიშვილი გალტ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გვერდება. ამ თემაზე სასაუბროდ ევა დილამშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. წელს რომ ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებლები გვაქვს, ეს ვარაუდებიც იყო და პრინციპში პროგნოზი, რომ წლის ბოლოს გვექნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, მაქსიმალურად მთავრობის წევრების დადასტურებითაც და ისედაც რაც ოქტომბერში შედეგები დაიდო, ფაქტობრივად რეალურად არის უკვე, აღარ არის მხოლოდ პროგნოზი. მაგრამ 2019 წელთან დადარებული მონაცემები რას ამბობს? ანუ 2.7-ით წინათვეებთან შედარებით მაინც ნაკლები ზრდა. ნაკლებია. კი, ანუ რომ შევაჯამოთ ოქტომბრის ზრდა, რაც გამოქვეყნდა წინა კვირაში, არის 6.9%, ანუ მსგავსია რაც სექტემბერში იყო, არ შეცვლა ზრდის ტემპი და 10 თვეში გვაქვს 10.5% ზრდა, რაც არის წინა წელთან შედარებით 2019 წელთან შედარებით 3.7%-ით მეტი, ანუ წინა თვეებში უფრო, ანუ 2019 წელთან შევადაროთ, უფრო მეტად იზრდებოდა ხოლმე ეკონომიკა, დაახლოებით 5%-იანიც დაგქონდა და რადგანაც ანუ ბოლო სექტემბერ-ოქტომბერში შენელება, შესაბამისად ეს ზრდის ტემპი 2019 წელთან შედარებითაც შენელდა. ეხლა თვითონ სექტორების მიხედვით რო შევხედოთ, ტენდენცია ანუ თვეების მიხედვით არ განსხვავდება. ყველა სექტორში არის ძლიერი ზრდა, ეს არის მრეწველობა, ვაჭრობა, ტურიზმთან დაკავშირებული დარგები, ტრანსპორტი და ასე შემდეგ. მხოლოდ მშენებლობაში ფიქსირდება შემცირება, თუმცა აი ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ როდესაც წინასწარ მონაცემებში შემცირება, მერე დაზუსტებულ კვარტალურ მონაცემებში სხვა სიტუაცია არის ხოლმე და შეიძლება მშენებლობის დარგის შემთხვევაშიც ასე იყოს, რომელიც აი თქვათ მესამე კვარტალი გვეცოდინება დაახლოებით 2022 წლის მარტში, ანუ ამ მონაცემებს შედარებით გვიან გავიგებთ. ახლა რაც შეეხება წლის ბოლომდე პროგნოზს ნოემბერი-დეკემბრის თვეში, ანუ თუ გახსოვთ შაშან მეორე ლოკდაუნის გამოცხადებასთან დაკავშირებით, კიდევ უფრო დაბალი ბაზა არის და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ეს ორნიშნა ზრდის მოლოდინი 2021 წელზე საკმაოდ რეალისტურია, იმიტომ რომ ნოემბერ-დეკემბერში ველოდებით ჩვენ ზრდის ტემპის დაჩქარებას, თქვა აი წინა თვეებთან შედარებით. მაგრამ შეგვიძლია თუ რამ ვარაუდში 2019 წელს შემოვიყვანოთ ისე რომ თქვა წლის პირველ ნახევარში რაც 2019 წელთან შედარებით ზრდა ჰქონდა, ამ წლის ბოლოსაც იყოს და იქნება. კი, ანუ წლევანდელი ზრდის ტემპით, რაც არის, გადააჭარბებს 2019 წლის მაჩვენებელს. ამ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ მნიშვნელოვანი აღდგენა იყო. ესეთი მოლოდინი წლის დასაწყისში ნამდვილად ძალიან არარეალისტური ჩანდა. ანუ როგორც გახსოვთ, ანუ ძალიან ბევრჯერ მოხდა წელს ზრდის ტემპის გადახედვა, ანუ ზრდის მიმართულებით, რადგანაც ანუ ის მოლოდინები, რაც ჰქონდა წლის დასაწყისში, უფრო პესიმისტური იყო, ბევრად პესიმისტური. თავიდან ანუ 5%-ის ფარგლებში ზრდა 2021 წელს იყო საკმაოდ ოპტიმისტური სცენარი, თუმცა ის აღდგენის დინამიკა, რაც ჰქონდა წლის განმავლობაში, რაც ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებდა, ხო? ეს იყო როგორც ფისკალური სტიმულირება, ბიუჯეტის დეფიციტი წელს კვლავ მაღალი იყო, ისე საგარეო შემოდინებების საკმაოდ მაღალი ტემპი, ფულად იგზავნილები, ექსპორტი, აგრეთვე ტურიზმის აღდგენის დინამიკაც ანუ საკმაოდ კარგი იყო. ჩვენამდე მივიდა ყოველ შემთხვევაში, რაც კი, ბოლო თვეებში უკვე 2019 წლის დონის 50%-ზე მეტია ტურისტული შემოსავლები და აგრეთვე საბანკო დაკრედიტება და ის დაგროვილი მოთხოვნა, რაც იყო ეკონომიკაში ამ ლოკდაუნებიდან გამომდინარე. ანუ საკმაოდ ბევრი ფაქტორი იყო, რამაც წელს იმაზე პოზიტიური შედეგები მოგვიტანა, რასაც წლის დასაწყისში ველოდებოდით. ის რაც ნეგატივი იყო წლის განმავლობაში და მე მგონი არც ამ წელს დასრულდება და მომავალ წელს აუცილებლად გადაყვება, ეს არის ინფლაცია.
აქაც განახლებული მონაცემები გვაქვს ინფლაციის მაჩვენებელთან მიმართებით, არც მხოლოდ საქართველოს გამოწვევა და არც მხოლოდ რეგიონის, ამერიკის შეერთებულ შტატებში ფიქრობენ, რომ ეს არ იქნება ერთჯერადი და შესაძლოა ფედს დაჭირდეს, რომ განაკვეთი შეცვალოს, რამაც სერიოზული გავლენა აქვს. ინფლაცია ნამდვილად არის გამო. საქართველოს ნაწილში დღეს სად ვართ, მით უმეტეს გვერდზე თურქეთი ყოს. ანუ ბოლო მონაცემებით, რასაც უყურებთ, ანუ ინფლაცია დაჩქარებულია, არის გამოწვევა კორონავირუსთან ერთად, რომელიც ჯერჯერობით არსად წასულა და მიუხედავად ამისა, ანუ ტურიზმშიც აი ახლა რო ვახსენე, აღდგენის დინამიკა პოზიტიურია იმ თქვათ ვირუსის შემთხვევებთან მიმართებაში, რაც საქართველოში ფიქსირდება და აგრეთვე ძირითადი ვიზიტორი ქვეყნებიდან. ანუ როგორც ახსენეთ, ინფლაციაც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ნოემბერში არის კვლავ საკმაოდ მაღალი ინფლაცია 12.5%, თუმცა ოქტომბერთან შედარებით შემცირებულია ოდნავ, ანუ 12.8% იყო ოქტომბერში, 12.5%-ია ნოემბერში. ანუ ძირითადი განმაპირობებელი არის ის, რომ ანუ სურსათზე ფასები კვლავ მაღალია, თუმცა ოქტომბერთან შედარებით, აი ოქტომბერში წლიური ინფლაცია სურსათის კატეგორიაში იყო 18.4%, ნოემბერში არის 17%, და ეს არის ძირითადი ფაქტორი, აი ეს რომ დავინახეთ ოდნავი შენელება ოქტომბერთან შედარებით. ანუ ყველაზე დიდი კონტრიბუცია, ანუ წლის განმავლობაში აქვს, რა თქმა უნდა, სურსათის კატეგორიას, ხა აი ოქტომბრი, ნოემბრის 12.5%-დან 5.25% პუნქტი არის ხოლო სურსათზე მოდის. შემდეგ არის, რა თქმა უნდა, ტრანსპორტი, გამომდინარე იქიდან, რომ სოფლიო ბაზარზე გაიზარდა ნავთობის ფასები და აქაც კონტრიბუცია ამ 12.5%-იან ინფლაციაში იყო დაახლოებით 2.50% პუნქტის, რაც საკმაოდ მაღალია. და აგრეთვე სხვა კატეგორიებშიც ფიქსირდება ორნიშნა ინფლაცია წინა წელთან შედარებით. ახლა რაც შეეხება თვიურ ჭრილში ინფლაციას, აქაც ჰქონდა ზრდა 0.6%, ანუ ნოემბერი ოქტომბერთან შედარებით. და აქაც დიდი ძირითადი კონტრიბუტორი იყო სურსათი, ანუ თვეთვესთან ფასები გაიზარდა და ტრანსპორტი, ანუ ბენზინზე და საწვავზე, აქაც თვეთვესთან არის ფასები გაზრდილი. თვითონ ახლა წლის ჭრილში საშუალო ინფლაცია იქ ჩვენი შეფასებით იქნება 9.5%, და მომავალ წელს ჩვენ, ანუ საბაზისო სცენარით ველოდებით, რომ ინფლაცია უნდა შემცირდეს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ძირითადად ერთჯერადი ფაქტორები და ვფიქრობთ, რომ გაზაფხულიდან კლება უნდა დაიწყოს, თუმცა საშუალო ინფლაცია წლის განმავლობაში მაინც ვარაუდობთ 3%-ზე მეტს, ანუ 4.1%, მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვან შემცირებას ველოდებით. თუმცა გვაქვს ასევე ალტერნატიული სცენარიც, იმიტომ რომ გაურკვევლობა კვლავ მაღალია ამ პირობებში. კი, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ მომავალ წელს ასევე იგეგმება ხელფასების და საჯარო სექტორში, ფიქრობთ, რომ არის რაღაც რისკ ფაქტორები, რამაც შეიძლება ესეთი შემცირება არ გამოიწვიოს ინფლაციის დინამიკაში, როგორც ჩვენ საბაზისო სცენარში გვაქვს და შესაბამისად ამ ალტერნატიურ სცენარში ვარაუდობთ, რომ შეიძლება ინფლაცია უფრო მაღალი იყოს. ევა, ამ დაშვებებში რას ითვალისწინებს გალტ ტაგარტი? ხო, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის სხდომა იქნება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ორი დღის წინ გააკეთა განცხადება, რომ ინფლაციის სამართავად შესაძლოა კიდევ იყოს განხილული განაკვეთის გამკაცრებასთან დაკავშირებული ღონისძიებები. რას ელის გალტ ტაგარტი და რა ვადაში შეიძლება შემდეგ ეს გადაწყვეტილება, თუ კი იქნება ეს ზრდისკენ მიმართული, აისახოს რეალურად ინფლაციაზე? იმიტომ რომ ეს ინსტრუმენტი 2-3 და არც 4-თვიან პერიოდში არ იძლევა. კი, ანუ ბოლო პერიოდის ზეპირი განცხადებები ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობის მხრიდან, ანუ განსხვავდება კომიტეტის გადაწყვეტილებისგან, სადაც ინფლაციას მოიაზრებდნენ როგორც ძირითადად საგარეო ერთჯერად ფაქტორებად და ანუ ყველაზე დიდი კონტრიბუცია 8-9% მოდიოდა ამ საგარეო ფაქტორებზე. თუმცა აი ბოლო ზეპირი განცხადებები, რაც თქვენ ახსენეთ, ანუ იმის ვარაუდს იძლევა, რომ შეიძლება ხვალ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მოხდეს პოლიტიკის შემდგომი გამკაცრება, იმიტომ რომ ამ ზეპირი განცხადებებით ის მოლოდინი ინფლაციის შემცირებასთან დაკავშირებით არ არის ისეთი ამ ეტაპზე, რასაც თავიდან პროგნოზირებდნენ, რასაც ეს ცენტრალური ბანკი იძახის, და ამიტომ ხვალინდელი სხდომა მნიშვნელოვანია და შეიძლება მოხდეს პოლიტიკის გამკაცრება ამ ბოლო დროინდელი ზეპირი განცხადებებს თუ გავითვალისწინებთ. და აგრეთვე იყო ნახსენები
თუ სწორად მახსოვს, ბიუჯეტის მაღალი დეფიციტი ერთ-ერთ რისკ ფაქტორად, რომელიც ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ არის რისკ ფაქტორი. თუმცა, ანუ როგორც ვთქვი, ჩვენ საბაზო სცენარში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ინფლაციამ შემცირება უნდა დაიწყოს მომავალი წლის გაზაფხულიდან. რასაც ამავე დროს ეროვნული ბანკიც იზიარებს და ეთანხმება და ეს განცხადებებიც მოგვისმენია მათი მხრიდან. მადლობა, ვა ნახავთ, ხოლმე როგორი გადაწყვეტილება იქნება მონეტარული პოლიტიკის სხდომაზე. შემდეგ უკვე ეროვნული ბანკის პრეზიდენტ საქართველოს პარლამენტში ელოდებიან და ამ თემაზე ალბათ ბევრი იქნება საუბარი საკანონმდებლო ორგანოშიც, მათ შორის, იმიტომ რომ ინფლაცია საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემაც არაერთხელ შეახსენა საზოგადოებას, რამდენად მნიშვნელოვანი და პრობლემური საკითხი არის. მადლობა, ევა ბოჭორიშვილი.